Ja. Valeri. Quindi ho delle cadre, cadacemis. Sat Norios. Dai, mi dite arvuci. Per sto shur gamakrebi. Ogu sami vmushaobt. Nino tsxati sher gadagobaze. Avra ragats evrokavshir sambebi aris. O zhan gamakrebuli iqo. Ogu itsimdi khis gamasuli iqo. Mas kutkhar shoy shasaglebebi vitsi. მე მინდა ამ ვაშკაცებს მიულოცოთ დღევანდელი დღე. სამწუხაროდ დღეს არის ერთ-ერთის გასვენება, ანუ ერთი კვირის წინ გამოგვაქვს დღეს გასვენება არის. ანუ ეხლა 34-ნი არიან რუსთავში დარჩენილები. მე მინდა დღევანდელი დღე მათ მიულოცო და ვამბობ ხოლმე რომ მათ თავის საქართველოს მთლიანობისთვის გაწირეს თავი, იმიტომ რომ საფრთხე რეალური არსებობდა, საქართველოს ფაქტორად შემოსული იყვნენ და იმ საკუთარ კულტურას, საკუთარ ქვეყნის მთლიანობას მიუძღვეს თავიანთ სიცოცხლეს, ზოგმა ჯანმრთელობა. მე მათ ულოცავ დღევანდელ დღეს. 330,000 თუ არ ვცდები ქართველი დაიღუპა. ორი ჩემი ბაბუა არის დაღუპული იმ ომში, რომელიც იყო სოფლიოს საშინელი სენის ფაშიზმის წინააღმდეგ ბრძოლა. მე ფიქრობ, რომ პატივი უნდა მივაგოთ ყველა იმ ადამიანს. თან უკვე ცოტანი დარჩნენ პატივსაცემი ადამიანები, მოსაფერებელი ადამიანები არიან და მე ყველას ულოცავ ფაშიზმზე გამარჯვების 70 წლის თავს, არა მარტო ომის ვეტერანებს, არამედ ულოცავ ყველას, იმიტომ რომ ეს იყო საშინელი ბოროტება და საშინელი ბოროტების დამარცხებაში საქართველომ თავისი ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა. მინდა გითხრათ, რომ ყველაზე მეტი პროცენტულად საქართველოდან დაიღუპა დიდ სამამულო ომში.